ამარჯობა მეგობრებო არხის აი ხალხო აი არ არის მოყვარული ამ არხზე ვისაც იარაღი არ უყვარს არ არიან ალბათ რა მოკლედ ეს არის ცირე კალიბრიანი შაშხანა სავაჟი B 22 კალიბრი არის 22 ელერი მაგრამ ვაზნები აქვს ლონგი ანუ გრძელი რა აი ესეთი რაღაცა ჩოულებრივი ამ კალიბრის ტყვიები არის უფრო მოკლე ეს არის გრძელი გრძელია იმას ნიშნავს რომ მეორე დენთია შიგნით და ტყვია უფრო არის მძლავრი მაგნუმია ამიტომ ცუდი ისა აქვს რომ ძვირიყის რა ლარი და 80 ლარი და 30 ამისი მუღამით ამას მოიყიდით რომ იაფიანი ტყვიებია რა თან ძნელთაც იშოვნება ქართული მაღაზიების უბედურობა კიდე ერთი რა რომ იარასაყიდიან ტყვიები არ აქვს ტყვიები და ტყვიები რა გიყო ძმაო წაი და იშოვნ და მე უნდა ირბინო და ასე შემდეგ რა ანუ ყველა შემთხვევაში მე პატრონს ეგეთი რამე დაემართა ამიტომ ამ იარას იყიდით მაგის იმედ ვიქნებით რომ იაფიანი ტყვიები არ არის იაფიანი ტყვიები რა ჩოულებრივი რომ იყიდოთ თქვა თუ დიდ კალიბრიანი აგინ 7.62 იგივე ფას დაგიჯდებათ მაგრამ მოდი ახლა ვილაპარაკოთ თოპზე თოპი არის როგორიც აი თოჯინასავით არა რაღაცნაირი რა მექანიკური სამიზნე აქვს თუმცა აი აქვს ზემოდან შეიძლება პიკატინის თამასა დაუყენოთ აი ეს კონდახი ჩემი ხელისთვის არის განიერი რატო უკეთებენ აი ამ სიგანე კონდახებს აი შეხედეთ რა აი ამ სიგანე კონდახებს რატო უკეთებენ ამ კალიბს ვერ ვიგებ რაზია გათვალისწინებული ხომ ცირე კალიბრია დარტყმა არა რატო უკეთებ დიდ კონდახს რა ნუ რავი ხა შეიძლება მე მაგ პატარა ხელი რა ხელმოკლე ზურავ თუ ხელმწირე რა ვიცი კონდახი ხელში კარგად აჭდება უკან კაუჩუკი აქვს მექანიკური სამიზნეა აი აქ წინ უძრავად არის სამიზნე სამიზნე არის თხელი აი ეს თხელია აი რომ კარგად ემიზნება მაგრამ ცუდი ისაა რომ თუ ისეთ ლანდშაფტში ისვით რომელიც შავია და ესე შავია არაფერი თეთრი წერტილი ზედა რა აქვს აი ახლა იქით სამიზნე არის შავი ამ შავს რომ მიუშვე ეს ხრება რა უკვე ინტუიციით უნდა ვესწრო რა ეგეთი რაღაცა და ეგ არის ცუდი ну შეგიძლიათ მე ამაზე არის სპეციალური საღებავები რომ აი ამაზე წაუსვათ რომ თეთრათა ჩანდეს პატარა წერტილი მაინც აი ამაზე რა მე არა ვარ იმის მომხრე რომ იარაღზე რაღაცა გადაკეთებებდა რამე თქვენ თვითონ ჩაატაროთ მაგრამ ну ამაზე აღლიშვილი იარაღს უშვებ აიღე და გაუკეთე ეგეც ხო თუ მე ხვდები თვითონ ხომდა მიხვდნენ იარაღს უწურე მაგრამ ეგრეა იარაღზე მოდან აქ აი აქ წველი გადავტენე აი ესი და გაიხსნა safe chance ესე იგი მასე დგა მწველზე გახსენი გაისრული სავაჟზე აი ესეთი რაღაცა შნელერი ქვია მაგას და ნახეთ რას აკეთებს თუ მარტო ამას ჩამოწევთ აი ეხლა აღარ ისვს ანუ დააყენა მწველზე მწველიდან მოხსნით ან მე აღარაფერი აღარ უნდა გადმოტენო თავიდან და ისე უნდა გაისრულოთ. უკან გადმოტენის შემთხვევაში აი მას უყურეთ ესე აი ეს ამოვიდა ზემოთ. წინ მიწიეთ აი ეს დარჩა ამოწეული. ანუ სიბნელეში თითითაც შეგიძლიათ მოსინჯოთ ვაზნის ანუ თოპი შეყენებულია თუ არა ფეხზე რა. ხე არის კაკალი, რავი ახლა მე ხეოფილი არა ვარ, მაგრამ კაკლის ფაქტურა აქვს რა და სასიამოვნოა ხელში რო გიჭიროთ. ამაზე ღვედის დასამაგრებელი აქვს წინ და უკან. აქ არის ლოგო სავაჟის, აი ესეთი რაღაცა. სავაჟი რა ისიშავს? ხეც ნიშნავს უმტაცებელს, არა, ხეც გონი. კლასიკური შაშხანაა, მცირე კალიბრიანი, ამითი მაგრად ისიამოვნებთ რა. ხო, კიდე რა უნდა მეთქვა? აი ესეთი ძალიან უცნაური კასრისებული ისა რა ქვია ჭიდი ხო და მოდი ახლა ამაში ჩავდებ მე ამ სუბოქტყვიებს
ميزازي ويسري بصبوك تقيبس ده ميري سام تقيبس ويسري آل مكري مكتو تسخر مكري مكت شاموك إده بول ده توقع وارتكي أوي مي إسكير أوي أنا وايس تيرا غاتسا را توقي ناخيت اسي ترامي ممزلت را تيرتمتي وزنا ميديس أين باتارا توبشي راتس بيتزالي المغرة تمخاري بس را مودي إخلاو يسرلوت سامسرس تا ناخد راسو جيزام اسي როგორც ვიძახდი, დაიკარგა ეგრევე სამისნე. როგორ მიყვარს ამის ხმა და კაი. სადაც გინდა იყოთ, ილზები არ დაყაროთ რა. مياك يمدي انت قوي امي سولي يا غوري تو اك دامي قارا مخلي بام ده اقريبو ده ايس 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 اسي تلي قزل ده بدا نو ويزا اوت مقصا خمس انا تو داغريت مري داغرو توني بام اين سار داغاو اتسقط سامي زيز بسول ايخ لا ايك راو يابا مياش مياخ دي يابا چانس ايسا مخير تسيت قلما كري ارا كاي تاولي شين تاين ايخ لاو دي پايسيت قوي شخدت ტყელი თავი აქვს მე პატრონ იძახის რომ კინას კარგად ხრეტავს რომ ანუ ხრეტა აქვს ეს არის ფერადი მეტალისგან გაკეთებული შიგნით იქნება ტყვი ანუ ჩასხმული რა ყველა ვარიანტში სორიზოს შეგზემა მქონდა ძალიან ისეთი კაი რა რა ტკბილი ყავდა რა არის ნაზიო მოდი ახლა ვნახოთ იმას თუ გავარტყა ო შენ შედავდი რა მიჩავდი ну хоретас майнц гачвенებთ რა მე ორიც მოთ ესამე ვეღარ გავიგე მოხდა იმიტომ რომ ტრიალებთ მოკლედ წავედეთ ან ვილაპარაკოთ ეს ჰილზები ავიღე სოლარო მორჩება. ჭიდი გამოიღეთ ყველა ვარიანტში არაღიდან რა ეგ ჩვეოთ აქციეთ. ფიზიკურად ჩაიხედეთ თუ ბნელა თითი ჩაყავი და აუცილებლად შეამოწმეთ რომ შიგ არაფერი არ დარჩა რა. მივიდეთ ვნახოთ რა ვქედი. მაგრამ მომეწონა რა. იარაღი თავის კალიბრისთვის არის кайწონა. ამ სასიამოვნოა რა სასრულა და ეგეთი იარაღი მე ძალიან მაგრამ მიყვარს რა. ماو ناخد رغور مختا اها سامي مختا ცხრიანში რა 1 2 3 კიდევ ერთხელ ვიტყვი აქედანაც ჩვენი რა თხელია ეს ამიზნე აი როგორ კი შავზე გადავიტან ხედავ როგორ იკარგება გამოგახ თეთრზე ჩანს ალალბეძე ნასროლია აბა ნახოთ აქ რა ქნა აქ მოხდა და ერთი გახრით აი გამოხია აი აქ მოხდა და აქედან გამოხია მე რიტყვია წერა წავიდა და მეორე მოხვდა აი აქ. აი აქ და ამაში უკვე ისაყრია ცემენტივით რაღაც რა თეთრი. და ვიღარ გაიარა სიტყვია, მაგრამ ცარიელში თვითონ აი ეს თუნუქი. საკმაოდ ყოჩაღი თუნუქია რა, გახვრიტა. როგორ გითხრათ, იც როგორ იარაღია? რო შეგიყვარდებოთ რა, აი ეგეთი იარაღია. მე ძალიან მომწონს
ეს რა უსაურია 11 ყვიამდე დაჯი კიდე უკაკუნე რა მაგის დედავატირი 10-დან 10 დაუწერ წონაშიც ამ კალებში არის იდეალური რა მოკლეც არის ადვილის ატარებელიც არის ერთადერთი რაც არ მომეწონა ერთ მინუსი აი ეს აღ განიერი რა რატო აკეთებენ ამას ვერ გავი ესო ცოტხელი კონდეს ამას აი რა ვიცი რა იქნებოდა ძალიან მაგარი თუმცა კიდე ერთხელ აღნიშნავ რომ მე მახელი პატარა და ჩემთვის იყო მოუხერხებელი ვისაც ცოტა გზელი ხელი აქვს თქვენ ის იქნება ზუსტად რომ ზედ მიმჯდარი და მაგარი აი ეს იყო მეგობრებო ამ იარაღის აი ესეთი გრძელი ტყვიებით ხო კიდე უნდა თქვა პატარა ტყვია სამაში ლონგის გარდა ვერ ჩადებთ ანუ ამას აქ თავის ტყვიები და უნდა იყიდოთ აუცილებლად ის ტყვიები ნახეთ როგორ ისვის მომეწონა ძალიან მაგარი იყო და საერთოდ საყვარელი იარაღია რომ გადაუხსნით ხელს შეგიყვარდებათ რა თან ეს ისეთი რაღაცა კარგად დაჭრილი ისეთი რაღაცა და აქ კიდე მთელი ვეფხვის ხავსანი ამოჭრილი ალბათ როგორ მოიხმარო და რაღაცა ინგლისურში მოიკოჭლებ საქართველოში იყიდება ესა თუ იყიდით ეს აუცილებლად ააზრეთ პატრონს რატო აქ ეს დატოვებული არ ვიცი მაგრამ ეს ააზრეთ ამით გამოგვიგზავნეთ მეგობრებო კარგად ძანდებოდეთ შემდეგ ვიდეომდე